10 დეკემბერი მეგზევეების დღეა, პროფესიული დღე მათ საავტომობილო გზების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ვაჟა ფაჩულიძემ მიულოცა. ღონისძიებაზე საგზაო სექტორში წარმატებული საქმიანობისთვის 38 მეგზევე სამშენებლო კომპანიის წარმომადგენლები და ამ სფეროში მოღვაწე ვეტერანები დაჯილდოვდნენ. დღესვე ვაჟა ფაჩულიძემ საზოგადოებას 2013-2014 წლების საქმიანობის შედეგები გააცნო. ღონისძიებას ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილეც ესწრებოდა. 10 თავდაუზოგავი შრომის შედეგი არის ყველა ის წარმატებული პროექტი, რომელიც ქვეყანაში ხორციელდება. დღეს შევაჯამეთ ბოლო ორი წლის მიღწევები. როგორც მოგეხსენებათ, უპრეცედენტოდ დიდ მონაკვეთზე მიმდინარეობს ჩქაროსნულ მაგისტრალზე სამშენებლო სამუშაოები. 136 კილომეტრიანი მონაკვეთი არის გახსნილი ფრონტზე. ეს არის პრინციპში მოტივაცია, გარკვეული სტიმულის მიცემა იმ ადამიანებისათვის, რომლებიც თავისი შრომის ფასად, თავიანთი სიცოცხლის ფასად რისკავენ და აკეთებენ იმ საქმეს, რომლითაც შემდეგ სხვა დანარჩენი მოქალაქეები სარგებლობენ. 50 წელია ამ სისტემაში ვმუშაობ და ჩემთვის განსაკუთრებულად დიდი დღეა, რასაც ქვია მეგზევეთა დღე, სადაც ხდება შეჯამება მთელი წლის მანძილზე გაწეული მუშაობის.